ça, ça m'a pour garder tout de même, mais ça, je ne peux pas chier, ou d'amener un peu de tachadjou. Abdara, ça, comme elle veut. Casoudel. Casoudel, on s'en sort tout, Ram. Abdel, ça, la période, I'm going to go to the house. Danachenyaris, Afghanili, Tanamshomlos. I'm going to go to the house. Პირველი პირები რომ მე მეკუჩასული მაგალითად ჩვენ და 4 მილიონი ნახევრის სანაცვლოდ არა 15 მილიონი რო ყოფილა ბერგის ამომადგენელი იყო დაღუპილები უკროსი გაბელია ჩვენ არ ვეგავით ნიფლეული და რატო ბატონო ვასო მაგალითად მახსოვს მე 2012 წელს 12 მილიონი დაიწყო და დღეს უკვე 4 მილიონი ნახევარზე ვარ ჩამოსული და აქედან გამომდინარე ერთი რამ აინტერესებს პირიქით ბიუჯეტი მზარდი უნდა იყოს და არაკლებადი როგორც ვიცი მე მგონი ჩვენ და ბიუჯეტი კი უნდა იყოს მზარდი მაგრამ საკუთარი შემოსავლები უნდა იყოს ძირითადად განპირობებული და არა ტრანსფერი პროექტები რომელიც ჰქონდა უკვე მზა ყველა წარდგენილია და ყველა დაკმაყოფილებულია პროექტები არა გონდა მინდა ეცალ ჩავსვით პროექტირებაზე თანხა და 19 წლისთვის შევადგენთ პროექტებს, რომელიც უკვე მოსათხოვი იქნება სამოქმედო გეგმის შესაბამისად ხელისუფლებაზე, რომ ეს 4 მილიონი ნახევარი გაწევილი არის რაც შარშან არის იგივე რაც ჩვენ პროექტები ჰქონდა რეგიონალური ფონდიდან დასაფინანსებელი, ეს პროექტები მთლიანად დაკმაყოფილებული. რაც წარდგენილი ჰქონდა, ყველაფერი დაგიფინანსე? შესაძლებელი მაინც არ იქნებოდა, იმიტომ რომ ლიმიტირებულია ფონდიდან გამოსახოვი თანხა და ეს სამოქმედო გეგმის შესაბამისად იყო სამწლიანი პროგრამა. სამწლიანი პროგრამა ითვალისწინებდა საერთო ჯამში დაახლოებით 18 მილიონს და ამ 18 მილიონის შესაბამისად მოხდა პროექტების წარდგენა. გუბერნიაში საბჭორომა შექმნილი, იქ წარდგენილი იყო ჩვენი პროექტები და ამ სამი წლის მანძილზე ხდებოდა მისი განხილვა, გარკვეული ნაწილი დაწუნებული იქნა და რაც მოწონებული იქნა, ის წარდგენილი იქნა ინფრასტრუქტურის სამინისტროში და მთავრობაში და დაკმაყოფილებული. პროექტების მეტი რა გიდევთ ბატონო, ასე გეკითხავ. იმდენი პროექტები დავტოვებ, განხალავ ზოგი არშენებ და ემაში რა ქვია, მაგრამ ნება არ არის. 5 წლის მანძილზე არაფერი არ გაკეთებულ, ახალ დაიწყებ რა რაღაცა გავაკეთებ, ბატონო ვასიკო, შევინაცვალე. რატომ არ აქციეთ პრიორიტეტად მილიონზე მეტი რო აიქ? საფუძველი ჩაკეთებულ ბატონო დარეჯა ბოდიშო, აი ამ განცხადებას ვაკეთებ, წლის განმავლობაში არ გაკეთებულა? ამას ნულად ვერ ვიზა მოსახლეობა ხედავთ ეხა თქვენ მოსახლეობა რომ ახალ აგერვარ ბატონო ყოველ საქართველოს ხომაზე გეუბნება ინდანდეულ ქუჩებს იმ სანიაგრე არხებს დაუწმენ და ყველაფერს ხედავს მოსახლეობა და არაფერი პროექტის საკითხი სტადიონს მეხუთე წელი აშენებ და რა გაკეთებ ახლა დასმელაპარაკებ რა გააკეთებ ერთი დამისახელით რა გააკეთებ 24 საათი არის წყალმომარაგება. ნახავ საფრენი. რატო გეცინება? რატო გეცინება? რატო გეცინება? ბალთაკოს პროექტი. 5 მილიონი დავხარჯე მასწავლში. წყალმომარაგებიყო ფოჩი და თქვენი წეხა. მე რო დახარჯეთ გააკეთე? სვენოდეთ. რო დახარჯეთ გააკეთე? სვენოდეთ ამას. მე ძალიან კარგად მასწავლობ. მარტვილი სათავე. ბატონო ვასიკო, უკაცრავად რა. 27 დახარჯეთ. 27 დახარჯეთ და ტყუილ უბრალოდ დახარჯეთ, იმიტომ რომ მარტვილში ის ადამიანი ვინც გეუბნებოდა გეოლოგი 2007 წელს რომ არ ჩაარჩოთო ჭაბურღილებიო იმაშიო სათავო ნაგებობაშიო არ დაუჯერეს და თქვენ ხელახლა გააკეთეთ ავარიაში გარდაიცვალა ძალიან საეჭო გარემოებაში ის გეოლოგი და 2 წელიწადში ის 27 მილიონი დახარჯული ფული იყო წყალში გადაყრილი მე ძალიან კარგად მასწავლეთ და ჩვენი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ აკეთეთ ყველაფერი და 25 წელი რას ლაპარაკი 24 საათიანი